მოგესალმებით, მე გახლავართ დიდი ბრიტანეთის მოქალაქე, ლონდონის პოლიციის ოფიცერი და ვარ ჩამოსული სტუმრად საქართველოში. საქართველოში ქვეყანა, რომელიც გულით და სულით მიყვარს და იმის მიხედვით, რომ 15 წელი წასული ვარ საქართველოდან, არც ერთი წამი არ გამიტარებია ბრიტანეთში ისე რომ ჩვენ ქვეყანაზე არ მეფიქროს. მოხდა ძალიან საზარელი ინციდენტი ჩემს ირგვლივ, ეს ყოველივე უკავშირდება იმას, რომ ზუსტად ვარ ბრიტანეთის მოქალაქე. სტუმრად სადაც ვარ, იმ სახლის წინ, ასე ვთქვათ, ჭიშკრის წინ, მოხდა კონფლიქტი. ძალიან დიდი აყალმაყალი იყო, 5 ივლისი, უკვე თენდებოდა, პირველი საათი იყო. და უბრალოდ დაძინების საშუალება არ მქონდა და გავედი ჭიშკართან და დავსვი ელემენტარული კითხვა, თუ რა ხდება. ამ კითხვაზე მიპასუხა უпроსტოდ ვინმე ხვიჩა სივსივამ, თუ ვინ ვიყავი მე და უპასუხე რომ მე ვარ დიდი ბრიტანეთის მოქალაქე სტუმრად აღნიშნულ ადამიანთან, ვისთანაც ვარ სტუმრად. ამ ყოველივეზე პასუხი იყო შემდეგი, ვციტირებ, შენი ინგლისელი ჰომოსექსუალი დედა და მრავალი წერტილი და პირდაპირ გადმოვიდა ფიზიკურ შეტევაზე. დამიჭირა ხელით, ყელში, წიხლი ჩამარტყა და უკვე ამ ყოველივეს მე მისგან მოყვა მუშტი კრივი. მე ეხლა თავის დაცვა არ მიჭირს, თუმცა ეს ყოველივე იმდროინდ მოულოდნელი იყო ჩემთვის, რომ ვერც მოვასწრე და ვერც მოვახერხე თავის დაცვა. მხოლოდ მოვახერხე ერთი რამ, რომ თავი დავაღწიე ამ ძალიან გავეშებულ ფიზიკურ თავდასხმას. შემდეგ მოვიდა პოლიცია, იმის მერე რომ ყვიროდი, რომ პოლიციას დაურეკოს ვინმემ, რომ დააკავონ აღნიშნული პიროვნება. და სიმართლე რო ვთქვა, თავიდან რომ მოვიდა პოლიცია, პატრული. მე დამჭა შტაბ-ჭიტლება, რომ პატრული ითრევდა ფეხს. და მე განვაცხადე, რომ დავრეკავდი გენერალურ ინსპექციაში. და უკვე, როდესაც ეს საუბარი იყო ჩემს და პატრულს შორის, მოვიდა კრიმინალური პოლიცია და მოკლედ ეს პიროვნება დააკავეს. მაგრამ სანამ ამ პიროვნებას დააკავებდნენ, ეს პიროვნება კვლავ აგრძელებდა აი ამ ჰომოფობიურ და ქსენოფობიურ მიმართვას ჩემთან მიმართებაში და როდესაც კრიმინალურ პოლიციამ დააკავა ვინმე ხვიჩა სივსივა, რომელიც არ არის რიგითი გამლელი, ასე ვთქვათ, ქუჩის ბიჭი, ადამიანი აცხადებს, რომ იყო ზვიადგამსახურდიას დაცვის წევრი, არის ყოფილი ვიცე-პოლკოვნიკი, მოქმედი ბიზნესმენი, რომელიც ფლობს food groups, ესეთი, ასე ვთქვათ, საწარმო არსებობს და როდესაც პოლიციამ იგი დააკავა და მანქანაში სვამდა პოლიციის თვალწინ და თანდასწრებით შემომხედა და ძალიან ცინიკურად გაიმეორა ისაც თავიდან მითხრა პირველად. ანუ კიდევ ერთხელ ვციტირებ, შენი ინგლისელი ჰომოსექსუალი დედა, ესე და ესე. მოკლედ შემდეგ მე მივეცი ჩვენება, განყოფილებაში მე არ წავსულ ვარ, ვინმე გამომძიებელ გიორგაძეს მივეცი ჩვენება და მან მითხრა რომ არ იყო საჭირო აი ამ ჰომოფობიური და ქსენოფობიური განცხადებების ჩაწერა გამოჩვენებაში, რამე თუ იგი მეუბნებოდა რომ ადამიანი მოვიდო და ბოდის მოიხდი და რამე თუ ის იყო მთვრალი და მე გავითვალისწინე რა ქართული მეზობლური ურთიერთგაგება, აღარ ჩავთვალე საჭიროდ რომ გამეღვიებია სიტუაცია. თუმცა მოვლენები ვითარდება როგორ? გადის 3-4 საათი, მე ვერ დავიძინე, პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ემოციური სტრესი მივიღე. და ადამიანი ბრუნდება, ეს ვინმე ხვიჩა სივსივა სახში და ჭიშკრის გარეთ, ჭიშკრის გარედან მისი ყვირილი. შემდეგი სიტყვებით, იარაღი რომ მიგდევს სახში, აი ამ იარაღით ნესტორ გოგოძეს გაუხრიტავ შუბლს. 5-4 გაიმეორა და შემდეგ სახში ავიდა. შემდეგ, როდესაც გათენდა, მე მივმართე სასწრაფოს, ის დღე გავატარე მთლიანად საავადმყოფოში, რამე თუ ძალიან ძლიერი გულისრევა და თავბრუსხვევა მქონდა. და ფიზიკურადაც როდესაც სარკეში ჩავიხედე ძალიან დავითრგუნე, ისეთი მძიმე სურათი დავინახე, თავდასხმის შედეგად, ასე რომ ვთქვათ, გამპირობებული. და უკვე მესამე დღეს მივმართე პოლიციას, მივედი განყოფილებაში, გდანის პირველ განყოფილებაში და პოლიციის უფროსის მოადგილეს და იგივე გამომძიებელ გიორგაძეს ვუამბე, რომ ეს ადამიანი კვლავ მემუქრება, მე არ ვიცი, მან რანარი გაფრთხილება მიიღო, მე ვიცი ერთი რამ, ის იმუქრება და მუქარა შეიცავს ჩემი სიცოცხლის მოსპობას, ხო? მათ მომცეს პირობა, რომ დაუყოვნებლივ იმ საღამოს, იმავე დღის საღამოს ამ პიროვნებას დააკავებდნენ და განყოფილების უფროსმა ასევე მომიწოდა, რომ მე არანაირი ურთიერთობა არ უნდა მქონოდა ჟურნალისტებთან და მოკლედ მე უნდა მქონოდა იმისი სრული რწმენა, რომ პოლიცია ამ ყოველივეს მოაგვარებდა კანონის სრული დაცვით.
მაგრამ ხდება რა? ამ პირობის შემდეგ, უკვე როდესაც ასე რომ ვთქვა, დაღამდა, მე გავეცანი ბატონ არჩილ თალაკვაძის განცხადებას, რომელიც გახლავთ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, რომელიც აცხადებს, რომ თურმე აქ იყო ორმხრივი კონფლიქტი და ჩემი მხრიდან მომდინარეობდა მუქარა. მე კატეგორიულად უარყოფ აი ამ განცხადების შინაარსს, არანაირი მუქარა არ ყოფილა ჩემი მხრიდან, გარდა იმისა, რომ როდესაც მე უკვე მომაყენეს ძალიან მძიმე ფიზიკური შეურაცხყოფა, მე უბრალოდ ვყვიროდი, რომ ვინმეს გამოეძახა პოლიცია, რომ ეს ადამიანი ყოფილიყო დაკავებული. და მეორე, ორმხრივი კონფლიქტის დეფინიცია არის ძალიან მარტივი. როდესაც ორი ადამიანი, ორი მხარე არის ჩართული ჯგუფში, ხომ? აქ არანაირი ორმხრივი კონფლიქტი არ ყოფილა, აქ იყო ცალმხრივი თავდასხმა. თავდასხმა, რომელიც იყო განპირობებული იმიტომ, რომ მე ვარ ბრიტანეთის მოქალაქე და ვიღაცა ხვიჩავს სივსივასთვის, ეს ყოველივე ასოცირდება ჰომოსექსუალისთან. მე ვაცხადებ, რომ არანაირი აგრესიული დამოკიდებულება არ გამაჩნია ჰომოსექსუალებთან მიმართებაში, ან სხვა LGBT-ს წარმომადგენლებთან, თუმცა მე ვარ ჩვეულებრივი ტრადიციული ორიენტაციის წარმომადგენელი ადამიანი, მყავს ფანტასტიკური მეუღლე და შვილი და გამომდინარე აქედან მე პირადად მივიღე ძალიან დიდი მორალური დარტყმა და არა მარტო მე, არამედ ჩემმა ოჯახმა და ნათესავებმა და ჩემმა მეგობრებმა. მივედი საელჩოში, სამწუხაროდ ამ მომენტში ბრიტანეთის ელჩი საქართველოში არ იმყოფება მისი მოვალეობის შემსრულებელი მოადგილე, საქმის ყურში ჩავაყენე, რბილად რომ თქვა, ძალიან აღშფოთებულია ბრიტანეთის საელჩო, გაერვარი საქმის ყურში, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, მედია საშუალებები და ამასთანავე სახალხო დამცველი. მე ბოლოს, როდესაც გავესაუბრე გამომძიებელ გიორგაძეს, როდესაც მან დამიბარა 2 დღის წინ დილით, რომ მომხდარიყო ჩემი ჩვენების ჩასწორება, მე მას დავუსვი ჩემთვის ძალიან რიტორიკული კითხვა, რამე თუ მე მქონდა სრული რწმენა, რომ ეს ადამიანი იქნებოდა დაკავებული ვინმე ხუჩას სივსივა კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მაგრამ მან მე მიპასუხა, რომ ის მაძლევდა გარანტიას, რომ ის ამ პიროვნებას ვერ დააკავებდა. ანუ 24 საათის მანძილზე გიორგაძემ და არა მარტო გამომძიებელმა გიორგაძემ, არამედ მთლიანად პირველი განყოფილების პოლიციის თანამშრომლებმა სრულად შეცვალეს მიდგომა. და მე მრჩება ეჭვი, ლეგიტიმური ეჭვი, რომ ხვიჩა სივსივა თავის მხრივ ცდილობს, რომ შეაფერხოს გამოძიება. ამასთანავე არც პოლიციას აქვს დიდი სურვილი, რომ გამოძიება წარიმართოს სწორი მიმართულებით, რამე თუ საქმე აღიძრა 125 მუხლით, რომელიც გულისხმობს მხოლოდ ცემას, საქმე არ აღიძრა გათვალისწინებით იმ მუხლების, რომელიც გულისხმობს მუქარას, ამასთანავე 53 მუხლის მესამე პრიმა მუხლი, რომელიც გულისხმობს ცემას დამამძიმებელ გარემოებებზე დაყრდნობით, ანუ ქსენოფობიური და ჰომოფობიური მიზეზები. ადამიანმა, როდესაც გაიგო, რომ ვიყავი ბრიტანელი, ეს ყოველივე დააკავშირა ჰომოსექსუალობასთან და გამისწორდა ფიზიკურად, გავეშებული მეთოდებით. მე მოვითხოვ, აი პირდაპირ მოვითხოვ სახელმწიფოსგან, რომ საქართველოს სახელმწიფომ დაიცვას ჩემი უფლებები, ხვიჩა სივსივა დაისაჯოს კაცრად, კანონის სრული გათვალისწინებით და ეს საქმე წარიმართოს 53 მუხლის მესამე პრიმა მუხლის გათვალისწინებით. რამე თუ ეს არ იყო მხოლოდ ცემა. თუ საქართველოს სახელმწიფო რეაგირებას ვერ მოახდენს და კვლავ გაგრძელდება ეს უნიათო რეაგირება ამ დანაშაულთან მიმართებაში, მე გავხდები იძულებული, რომ სამართლიანობის აღდგენის ფუნქცია ვიკისრო ჩემ თავზე, რაც ძალიან არ მინდა. იმედი მაქვს, რომ ამ ყოველივეზე მოხდება სწრაფი და მყისიერი რეაგირება. დიდი მადლობა.